მოგესალმებით უყურებლო, ჩემო კარგებო, ეს არის თემ ლუგარაძე. მოკლედ სანამ ვიდეოზე გადავალ, პატარა დისკლეიმერი მინდა ჩავუდო, იმიტომ რომ ეხლა მოვრჩი ამ ვიდეოს მონტაჟს და შევამჩნევ რომ მანქანას იმხელა ხმა ქონდა, რომ ჩემ ხმას ცოტათი ფარავდა. ვერ გავაკეთე ვერანაირად, უკვე ორი დღე არის ამ ვიდეოს ამონტაჟებ და თავიდან ნამდვილად ვერ გადავიღებ. ამ რას ვიზერდ ხანდახან გამოსულ იუთუბერებსაც მოსდით ხოლმე შეცდომები. მაქსიმალურად ვეცადე რომ კაი ვიდეო გამოსულიყო და იმედია რომ ისე ამონებთ. აბა, ჩაუჯექით. ესე იგი, მაინც CLS. Okay, okay. It is what it is. ხუაზე ხარ ჩემი კაი. დიდა და არა ვარ ამანქანის ფანი და მოყვარული. გეტყვით რატომ სხვათაშორ. მაგრამ ნუ რადგან ბერუმა თქვენთაგანმა, აი 80% ხმებისა წავიდა CLS-ი. არ მინდოდა დიდათ? მაგრამ რადგან ითხოთ, ანტიბეჩავი თქვენ სამსახურში თქვენთან თქვენთვის. ჩემი შეხედულება CLS. პირდაპირ რო გითხრათ, არ მომწონს ეს მანქანა. ფორმატიკი ზუსტად მაგითო მქონდა დადებული მეორე არჩევანა, უფრო კოხტა არის, უფრო ესეთი, ანუ Mercedes-ის დიდ ვიზუალს მაინც არ გარგავს, მაგრამ რაღაცნაირად აი უფრო დუტი არის რა, რაღაცნაირად. ეს ჩემი გადმოსახედიდან სული ამ სიტყვის დანიშნულობით არის მოძღლეზილი და მეტი არა. დიდად შეურაცხყოფას არ მივაყენებ ამ მანქანას, მაგრამ ყველაზე ძალიან ამ მანქანაში რაც არ მომწონს არის უკანა ნაწილი და წინანა. გაწვეტიანებული აქვს უკანაც და წინაც და მაგი მიქმნის ამ მოძღლეზილობის ფორმას. მაგრამ ფარები უკანა ძალიან ლამაზი, სპირალები იმენა, რა ვიცი რა ქვია ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მე სპირალებს დავარქვიე. ყველაზე ძალიან ამ მანქანაში რაც მომწონს არის გვერდითა მხარე. იმიტომ რომ აი გემივით წევს. დევს და იღრინებს. იმენა ძალიან ბრუტალური. Ну ახლა წინ B გვაწერია. Ну არ ვიცი ბრაბუს ნიშნავს თუ ბაბუს, მაგრამ რაღაცა იქნება ალბათ. და ну ძალიან კარგი მოდი, ძალიან კარგი მანქანა. ძალიან მაგარი ძრავი. სავარაუდოდ ამ ძრავის გამო უყვართ ეს მანქანა. და აი ოხრად პოპკორნი რა. თუმცა ცოტა აი ცივი BMW-სგან განსხვავებით. BMW-ს უფრო თბილი და გემრიელი ქონდა. მაგრამ რეალურად მოусმინე ამ მანქანის ხმას. და აი ესეთი ხმა ქონდა რა. ხო აი ამხელა მანქანა არის რა. იმენა უზარმაზარი დიდი. მაგრამ ძრავის გამო ძალიან მოქნილი არის ეს მანქანა, აი გასასვლელებში რა. აი რო გადიხარ და უცხოდ თოგინ რაღაც პატარა მანევრი გააკეთო, ძალიან მოქნილი არის. საერთოდ დარტოვებს იმის შეგრძნებას, რომ რამენაერად ეს მანქანა იყოს ტლანკი. არანაირად არ არის ეს მანქანა. ჩავიხედოთ სალონში. კამფელი. შენიერი. დიდი ისეთი არაფერი, ახლა გადასარევი არა. ნამდვილად ბევრად უკეთესი სალონები შეუძლია Mercedes-ს საკეთოს და უკეთებია კიდევაც კინა ძველებში, კინა ახლებში. ეს გასაგიჟებელი სალონი არ არის, მაგრამ პრიატნი არის ამ მანქანას უხდები. შორის მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სანამ დამვიწყებიათ და რაღაცა და უღრმესი მადლობა მოგეხადოთ წინა ვიდეოს, ანუ ბურგერის თემაზე. ნუ ძალიან ბლომად ლაიქები აქვს და რაღაცა არ ვითხოვ ხოლმე, მაგრამ ნუ ასწორებს რომ ხალხი გილაიქებს და რაღაცნაირად, ანუ მაგითი ხედავ რომ ხალხს მოსწონს ის, რასაც აკეთებს სიტყვაზე რა. იგივე ასეთოზე არ მეგონა რომ ამდე ლაიქებს დააგროვებ და ძალიან დიდი მადლობა და აი გააგზელეთ თუ რა თქმა უნდა მოგწონთ იმას რასაც ხედავთ. თუ არ მოგწონთ, ნუ არავინ არ გაძალებთ რომ დაალაიქოთ უბრალოდ. ეხლა დააგვერდეთ ასევე ორი ტრეკშენი, ეხლა ჩავთ. ეხლა ჩართული არის ტრეკშენი, ანუ მანქანაზე მუშაობს მოცურების საწინააღმდეგო სისტემა. მოჭედების სისტემა ასე ვთქვათ რა. ან ზედა თელიგზა მოდიოდი გათიშული. შეუძლია ამ მანქანას ეგ თემა რომ ია რომ გათიშულით. ახოდო ჩააფარო
походу ცოტა მოატანცაო ყველაზე. ეგ შეუძლია. ამაზე როგორი არის? ანუ იმის გამო რომ დიდი მანქანა არის და წონა აქვს, ცოტა უფრო დიდხანს ამდომებს, ანუ გადასვლას, გადმოსვლას და ამ წონის გადაწყობა გადმოწყობას რა. შესაბამისად რეაგირებისთვის დრო მეტია. ბემზე არ ხონდა მაგების დრო რა. ამ დაუნშიფტზე რაღაცა საშინელებები არ. აი ეს. უუ. რა აგრესიული არის. კიდევ ერთხელ ვამბობ რა, მიუხედავთ იმისა რომ ამხელა მანქანა არის. ვაფშე არ იგზნობა რომ დიდი მანქანა არის. იმდენად მოქნილი არის თავისი ცხენების და გამ, ნუ 900 რაღაცა ცხენია ხო? ანუ ჩაულებრივად, აი მე აქვს თავისი თავი უპრობლემოდ რა. გაზ გაყრელი ჩავდი მივდივარ ხოლმე დამოსახლებებში ცოტა რა უშვა უფრო მოჩილი იქნება ჩემი ასე მაგრამ გვასიამოვნებს რაღაცნაირად რა აი წააგდებინო ცოტა ხო ასე ხა აგრესიულად რომ მოექცე რომ იმენა მოდი ახლა და აი ეგ შეუძრე და აი ეგ მოგწონს და განდომებს მანქანა ამ ყველაფერს ისეთი როჟა არის რა არ ვიცი რა ისეთი მანქანა არის სვეჩი რომ არ გინდა რომ აი გასეფერო რა და ენიაო და ასე შემდეგ გინდა რომ იმენა ჩააფარო ხო ასე ხარ აი მიდიხარ და ესეთი რაღაც არა არა იმენა უნდა რომ და ხო ასე ხარ სათაშორის ვარაუდობდი კიდევაც რომ ამას ის იმხელა ჯანი აქვს მეთქი და მასა და წონა მეთქი და მაღალ სიჩქარეზე უეჭველი თავს არ შეინცხოს მეთქი და პახოდო შეგაყვარებს თავს მეთქი და ზუსტად ეგრეც ხდება რაც უფრო სწრაფად მიდიხარ მით უფრო ხდები რისთვისა ეს მანქანა შექმნილი წინა ვიდეოში მე ვთქვი სხვათაშორის რომ ესენი ძალიან არ მიყვარს მეთქი ამეების სიჩქარეებში გადართვა მეთქი რა მაგრამ კიდევ კარგი ამეები თქვიწოს დღეს სიჩქარეებში გადართვა იმიტომ რომ მე რომ საჭესე ხელი გამექცეს იმ სიმძიმე არის მანქანა და ფორს ფიდბექი ისე მაგრად მეჯიკავება რომ უეჭველი დავინტრო შვება მანქანა. უუ წონა. ინერცია დამუღამეთ როგორ წაიგდო გვერდი იმენა გადაწვა. ციგასავით. უუ მეთქი ვსიო დავიღუპეთ. აჰ დავიღუპეთ. ე кай როჟა არის რა ანუ გაგისწორებს ყველა ვარიანტი გაგის თუ Mercedes-ის ფანი ხარ განსაკუთრებით შეგიყვარდება ეს მანქანა. ეხლა ეს მანქანა როგორი წარმომიდგენია, იცი? რომ ისა რა ქვია, აი ონლაინში რომ შეიძლება და სამანქანის გაშვება და არ იყოს დალოქილი სერვერებზე ეს მანქანები, ხო? იმას ვიზავდით. ჩავრთავდით რამდენიმე CLS, აი ერთმანეთში ეს რიგში რომ დადგებოდნენ, რამე ძალიან ზერსკი, მაფია მუსიკა რაღაც ხუაზე ხარ და მე უცბად მომენტში რომ
ავარიულებს რო ჩართავენ სიტყვაზე და რო დაიწყებენ ზრომიალს აკეთებით. ან ცოტა ხანი ავარიულებით ვიზრომიალებ, ჩვენ არ ამის. მოერი ეს აჭეს. თავის უფლად უნდა გაგისწრდება ძალიან მაგარი. რასაც ამონო პოპკორნი იყო მომენტში დამუღამეთ. ამ ხანდახან ზედმეტად მოსდის ხოლმე და დიდად ამსიამოვნებს. ამ ხანდახან ძალიან ესეთი აქვს ხოლმე, მინიმალურად და კარგად რა. სოლიდურად. საქართველოში სამწუხაროდ ეს მანქანები და ამის წინა მოდელებიც გაზეღავთ, ვერაუდიან ამის ხარჯს. ხო, არ უნდა იყოს სავარაუდოდ ეგეთ ესეთი მანქანა თუ ვერაუდებ ხარ უბრალოდ რა. მესმის რომ ხაფავს და რაღაცა, მაგრამ გემია და დახაფავს, აბა რას. ა ჩენერ ტიპს ესეთი მანქანა იმენა არ მოუხდებოდა. ვერას ფიქრობ. კი, CLS-ი არის და მაგარი არის და რაღაცა, მაგრამ ნამდვილად არა ვარ იმის ტიპაჟი, რომ ესეთი მანქანა მყავდეს მე. მე უფრო აი გინდა არ გინდა რაღაცა უფრო პატარა Mercedes-ისკენ ვიხრები. ან რაღაცა BMW-სკენ რა, ან Audi ესეთ. ესეთი აი ამისგან, ამ მანქანისგან ჩენერ ტიპი არ უნდა გადმოვიდეს. არანაირად. ანუ არ ვერ წარმომიდგენია. ან რო არ ჩახარ მანქანაში დეხავს ყველა. Ну ეს YouTube-ი და ყველაფერი რომ მუშაობს, ყველამ ძალიან კარგად იცით, შეგიძლიათ ხეიძე ჩაერთო იმენ. არა, მაგარი თამაშია, რა უნდა აღიაროთ, რომ უძალიან მაგრესი თამაშია. უბრალოდ პიზდეცი არის, რომ აი ამის გაკეთება შეგიძლია, რომ ანუ YouTube-ი ჩაერთო მანქანაში. და უყურო ამ სინესასწაულია უბრალოდ. მე უნებით ხოლმე ბევრ თქვენთანგან, რომ თემო სალონიდან გადაიღე და სალონიდან გადაიღე. Ну, არ არის ეფექტური სალონიდან, ანუ რისთვის არის? სხვათა შორის, რამდენჯერაც გადავიღე სალონიდან მანქანა, ხო? ანუ ვიდეო რაღაცა, ხო? ყოველთვის მეკითხებიან, თემო, რა მანქანაა? ანუ ვერ ცხდები ყოველთვის რა მანქანა არის და შენ კიდე ზუსტად მაგიტომ ყავს ეს CLS-ი და რაღაცა, რომ გინდა რომ აჩვენო ხალხს, რომ აი ეს ვიზუალი აქვს ამ მანქანას. სალონიდან YouTuber-ისთვის ვიდეოების გადაღება ცოტა ისეთ თემა არის. ანუ Slapdream-ი მაგალითად დღემდე სალონიდან ძირითად სალონიდან იღებს ხოლმე. მესმის რომ ანუ თამაშისთვის და ანუ სწორად რომ დაიმორჩილო მანქანა და გათვალო მოსახვევი და რაღაცა, მაგისთვის ნუ ეგრეც უნდა ითამაშო, ეგრე არის. მაგრამ YouTuber-ისთვის ეს არის ვიზუალი, რომ ხალხს აჩვენოს და ანუ ხალხს გაუსწორო ასე თქვა. და ეს არის ის ვიზუალი, რომ პროფესიონალურად მიუდგე თამაში და ეხლა ჩვენ ზირთავ ვერთობით ხოლმე ვიდეოებში. როდესაც ჩემპიონატებზე გავდივართ და რაღაც ივენთებზე, რა თქმა უნდა, ამ კამერით აღარ ვთამაშობ. იყო დრო თამაშობდი, მაგრამ აღარ ვთამაშობ. თამაშობ ზირთავ რუვკამით რა, ანუ ცოტა სხვანაირი კამერა არის, მაგრამ სალონის კამერა ჩათვალე რა. ცოტა უფრო ცოტა კიდე ბევრად უფრო მეცხება უბრალოდ. მაგრამ ანუ უფრო ლოგიკური არის მანქანა მოთამაშისთვის, როდესაც სალონიდან თამაშობ. რა თქმა უნდა, უფრო გრძნობ ცხვირი სად არის, ტრაკი სად არის და ასე შემდეგ. ვიზუალური ფიდბექიც გაქვს და ნუ საჭეს თავისას შვება, რა თქმა უნდა. და როდესაც ამ კამერით ხარ, ხო? ჯერ ცხვირი რაღაცას აკეთებს და მერე ტრაკი აკეთებს რაღაცას და მერე ტრაკი რომ არ ტრაკმა რო გააკეთა უკვე რაღაცა, მერე შენ ხვდები მაგას და უკვე დაგვიანებული გაქვს რეაგირება. აი ეგრევე ხვდები, სად იქნება მანქანა და რას აკეთებს. და შესაბამისად ვაკეთებ რეაგირებას, მაგრამ ეხლა როდესაც გარეთა კამერით ხარ, აგვიანებ რეაგირებებს რა. ოპ, ხედავ? ეხლა მე რომ ჩეის კამერით ყოფილიყავი, მან შეიძლება ვერც დამემორჩილებინა მანქანა. კაი, მოკლედ წრე გამოვიარეთ ერთი. ეხლა უბრალოდ წვიმას ჩავთავ და ნახავთ რამდენად მართავი არის ეს მანქანა წვიმაში. მოკლედ აი ხა ხედავთ, გზა დასველდა. ხედავთ ამ პატარა წყლებს და იმებს, ხო, გზაზე? და აი ეგ არის უბრალოდ დამღუპველი ამ მანქანისთვის. და უკვე წაიგდო. მე უთხეთი დავძარ, მაგრამ. ოპა. ახე. გეგონება ყინულზე ხარ. ანუ აი წვიმაში სასიარულო საშინელი მოდი არის. აი საშინელება არის. აქვს სხვათა შორის წვიმის პაგრიშკები სპეციალური. ახე ნახე როგორ წაიგდო. იმ სპეციალურ პაკეტში აქვს, მაგრამ მაინც ვერ ეჭიდება. კარგად. იმე. აა.
მაინც ვიარ გამიგდო გვერდზე. მოკლედ, ჩემო კარგებო, დღეისათვის სულეს იყო იმედია. გვასიამოვნებთ CLS-ით და იმედია მოგეწონათ. მე მაქსიმალურად ვეცადე, რომ კარგი ვიდეო შემომეთავაზებინა თქვენთვის. ესეთი არის ეს CLS-ი, ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე დიდი დამახანც მოყვარული არა ვარ, ძალიან დიდ პატივცემ და შეიძლება მაღლებში შეგაყვაროს კიდევაც თავი. მაგრამ დაშე ვიზუალურად ჩემი ასე ბევრად უფრო ლამაზი Mercedes-ები არსებობს. აბა ჰე, აბა ჰო. მადლობა ყველას ლაიკისთვის, პოზიტიური კომენტარისთვის, აბსოლუტურად ყველაფრისთვის. კარგად. და როგორც ყოველთვის, ჩემ მადლობა ჩაბო, ეჩაბის დავეჩაობა, არ დაგავიწყდეთ. გავიდა.